საქართველოს მთავრობა რუსულ ინტერრაოსთან ახალ მემორანდუმს გააფორმებს, მისი მოქმედების ვადა 2025 წლამდე იქნება. ამის შესახებ ენერგოკომპანიის ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნული. თანამშრომლობის შესახებ დროებითი სამთვიანი დოკუმენტი კომპანიის მმართველმა ბორის კოვალჩუკმა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ბიძინაევანიშვილთან გააფორმა. Сторед меморандуми сапудзуалзе гахта შესაძლებელი ელექტროენერგიაზე სამომხმარებლო ტარიფის შემცირება. Ცვლილება იმ აბონენტებზე ვრცელდება, რომელთა თვიური მოხმარება 300 კილოვატს არ აღემატება. Შეგახსენებთ, რომ ინტერრაოს თბილისის ენერგოგამანაწილებელი კომპანია თელასის აქციათა 75% მფლობელია.